არანაკლებ სასიხარულო ფაქტი მოხდა ვოისის მონაწილის თაკო ოქროპირიძის ცხოვრებაში. რამდენიმე დღის წინ შემსრულებელმა გიორგი ბოლქვაძეზე იქორწინა. წყვილი ერთად საცხოვრებლად მას მერე გადავიდა, რაც თაკომ პროექტი დადოვა. სულად იტყვიან ხომ волшебная палочка მქონდა ესე. გადაუვლე ესე და თავიდან მოკლე და კონკრეტულად. მომღერალმა ცერემონიალზე თავის რჩეულ სიურპრიზი მოუწყო. სპეციალურად მის საპატივცემულოდ თაკომ სტანდარტული თეთრი კაბის ნაცვლად ტრადიციული აფხაზური სამოსი შეიკერა. მან გიორგისგან დაქორწინების შეთავაზება ახალი ხმიდან გამოვარდნისთანავე მიიღო. შემსრულებელმა რიგით მეოთხე თხოვნაზე თანხმობა მაშინვე განაცხადა და წყვილი საცხოვრებლად ერთად გადავიდა. ამბობდნენ, რომ აი 4ჯერ უთხრა უარიო თაკო და მეხუთეჯერ უკვე დაეთანხმა. არა, სამჯერ იყო. მათი ურთიერთობა კი ცოტა ხნის წინ ქორწინებამ დააგვირგვინა. თუმცა თაკოს პროფესიიდან გამომდინარე ცერემონიალი უფრო სოლო კონცერტს ჰგავდა. სხვადასხვა მომღერალს გვერდ სცენაზე კოლეგები გიორგი არჩვაძე და სალომე ბაგურაძეს უმშვენებდნენ. არ მომხდარა შენი ნახვა მომინდა, მარტობით დაიხალა.